პირველი შეხება იყო სტუდენტობის წლები სიონში, სვიად გამსახურდია გამაცნე ჭილვაზე. ეს იყო ფეტვიაშვილი. ფეტვიაშვილი ესე ქონდა წესათქონდა ჭილვაზე მოვიდოდ, დაждებოდ, დადგებოდა მარჯვენა მხარეს თვაში ერთი ჩალი ჭაღარა არერია. ჩუმა წილვას დაესწრებოდა ყველაფერი და წავიდა და აი მაშინ გამაცნეს ვიად გამსახურდია და მე მათრიას პირველ გაყოფილებაში რა გინდოდაო ეკლესიაში ვიად გამსახურდიას და მეოთხარი კაცო კონსტანტინეშვილი გავიცანი და რა თქმა რა მინდოდა ხო და აი ეს იყო პირველი შეხება ჩვენ რა იყო მისი განსაკუთრებული თვისება განსაკუთრებული თვისება ეს იყო ურთიერთობაში სისუფთავე ხალასი სისუფთავე ხალასი სისუფთავე და ადამიანებს, ვინც გარშემო ეხვია და ვინც ეროვნულაზრობაში იყო, მოსული, მეათასეჯერ აძლევდა შანსს, დარჩენილიყვნენ ადამიანებად, მაგრამ მაინც იმათ სახონლებად დარჩენა ირჩიეს. მეათასეჯერ აძლევდა ყველა შანსს, რომ ადამიანებად დარჩენილიყვნენ, ქართველებად დარჩენილიყვნენ, ეროვნულებად დარჩენილიყვნენ. ერიშვილებად არ ისურვეს ბატონო, მონებად, ვიღაც იმსახურებად, სახონლებად დარჩენა ირჩიეს. ეს იყო მისი თვისება. და სიყვარული ადამიანი უყვარდა. აი ყოველთვის ადამიანში ეძებდა იმ ერთს იმ დადებით. არსებობს ისტორიული შანსი ერისთვის გამარჯვებისთვის. და არ არის ლიდერი. არის ლიდერი და არ არის მომწიფებული ისტორიული შანსი. ღმერთმა ჩვენ ერთ საუკუნეში ეს შანსი მოგცა ორჯერ და ვერცერთხელ ვერ გამოვიყენებ. საშინელი ტკივილის განცდა მეუფლება,